მოკლედ 2013 წელს შეიქმნა საზოგადოებრივი მაუწყებლის პროფესიული კავშირი, ის შექმნით 50 ადამიანმა. ეს იყო ჯერ კიდევ ის დრო, როდესაც ჩვენი დირექტორი, გენერალური დირექტორი გიორგი ბარათაშვილი სრულიად უცბად ესე პირდაპირ გაათავისუფლეს დაკავებული თანამდებობიდან და ჩვენ მისი დაცვისთვის დავინახეთ აუცილებლობა იმისი, რომ შეგვექმნა დამოუკიდებელი პროფესიული კავშირი, რომელმაც მშვენივრად გაართვა თავი ამ პრობლემას, რომელიც მაშინ წარმოიშვა და მაშინდელი თავმჯდომარე გახლავთ ქეთევან სახლუბელაშვილი, შემდეგ დოდოშონავა და 2017 წელს უკვე გავხდი მე პროფკავშირის თავმჯდომარე. რა თქმა უნდა, ყოველთვის პროფესიული კავშირი აქტიურდება გაცილებით უფრო მეტად იმ მომენტში, როდესაც იქნება რაღაცა ესეთი კრიზისული პერიოდი ტელევიზიაში. ასეთი კრიზისული პერიოდი ტელევიზიებს ყოველთვის აქვს, მით უმეტეს მნიშვნელოვანი ცვლილებების დროს და არასოდეს არ მოკლები არც მერე. ამიტომ მე მაინც ვფიქრობ, რომ ეხლაც 2017 წელს ეს არ იყო მხოლოდ რეალური სივრცის დახურვის თემა, ეს იყო გამოცხადებული რეორგანიზაცია, რომელიც ჩვენ ვთვლით დღემდე, რომ არ იყო სწორი ფორმით გამოცხადებული, არ იყო გათვალისწინებული ადამიანების უფლებები და ეს იყო არ ეყრდნობოდა, ვთქვათ, ძალიან კვალიფიციურ და სწორ მიდგომას თანამშრომლებთან, მათ უფლებებთან, ადამიანების უფლებებთან. ამიტომ მე ვთვლი, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა თავისთავად პროფკავშირი. კალტონინო, ჩვენ წინა სტუმართანაც კოტერისთავთან საუბრობდით, რომ პროფკავშირების გაერთიანება მთელი ისტორიის განმავლობაში ემსახურებოდა ერთ მთავარ მიზანს, რომ დაეცვა შრომითი უფლებები. თქვენს შემთხვევაში გარდა შრომითი უფლებებისა და ჩვენს შემთხვევაში პრინციპში გარდა შრომითი უფლებებისა ეს არის სარედაქციო დამოუკიდებლობაც. როგორ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება და რამდენად წარმატებით ემსახურა თავის მიზანს პირველი არხის პროფკავშირი დაარსების დღიდან დღემდე? მე მინდა გითხრათ, რომ პროფკავშირი ამ შემთხვევაში უკვე რა თქმა უნდა საზოგადოებრივი მაუწყებლის საკეთილდღეოდ მინდა გითხრათ, რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღო პროფკავშირმა, როდესაც სწორედ სარედაქციო პოლიტიკის ხელშეუხებლობას და მიუკერძოებლობას არხის გულისხმობდა ამ ადამიანებების, იმ კონკრეტული ადამიანების უფლებების დაცვა, რომლებიც შეიძლებოდა აღმოჩენილიყვნენ საზოგადოებრივი მაუწყებლის გარეთ. ამიტომ, როდესაც ჩვენ შრომით უფლებებზე ვსაუბრობთ აქ საზოგადოებრივი მაუწყებელთან დაკავშირებით, თავისთავად ცხადია, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ მისი პრიორიტეტია ის იყოს საგანმანათლებლო შემეცნებითი მიმართულების და პირველ რიგში მასევალება ადამიანებს და საზოგადოებას გააცნოს თავიანთი უფლებების შესახებ, არა მხოლოდ შრომითი, ზოგადად ყველა იმ უფლების შესახებ, რაც ადამიანს გააჩნია დღიდან დაბადებისა დამთავრებული მისი ამ ქვეყნიდან წასვლით. ასე რომ ეს არის განსაკუთრებული ინსტიტუცია, საზოგადოებრივი მაუწყებელი და საზოგადოებრივი მაუწყებლის პროფესიულ კავშირს ძალიან დიდი მისია აკისრია. მას შეუძლია სერიოზული ძურები გამოიწვიოს საზოგადოებაში, ძალიან კარგი კუთხით, ძალიან კარგი მიმართულებით, რასაც ზოგადად ქვია ადამიანის უფლება და თავისუფლება, რაც არის ის, რაც უნდა მოვიპოვოთ. ამას არავინ გვაჭირებს. ქაბატონინო, ჩვენ 2017 წლის შემთხვევა გახსოვთ ძალიან კარგად. თქვენ თქვით, რომ მაშინ გახდით ამ პროფკავშირის ხელმძღვანელი. მალხაზმაც კითხა, თუმცა მე კიდევ ერთხელ გაგიმეორებ, ანუ რა შედეგი დადო რეალურად ამ პროფკავშირის შექმნამ, რა პრეცედენტი შექმნა თქვენი პროფკავშირის კიდევ ერთხელ გააქტიურებამ? ანუ როგორ დღემდე როგორ ფუნქციონირებს? ანუ ჩვენც უნდა გქონდეს იმედი, რომ ამ პროფკავშირის შექმნის რაღაცებს შევაჩერებთ, შევანელებთ ამ ისეთ სულას პროცესების, რომელიც არ მოგწოს და არ ვეთანხმებით საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლები. რეალური ბერკეტი აღმოჩნდა თუ არა პროფკავშირის შექმნა თქვენ შემთხვევაში? კიდე ეს ნამდვილად ასეა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმისთვის, რომ აი ეს შეკითხვა დამისვით, იმიტომ რომ მე ყოველთვის ვერიდები ხოლმე იმაზე საუბარს, რაც კარგად გამოგვივიდა. ვფიქრობ, რომ ეს სხვებმა უნდა შეაფასონ, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როცა მე ნამდვილად შემიძლია სიამაყით გითხრათ. რეორგანიზაცია ფაქტიურად ვეღარ შედგა იმ ფორმით, რა ფორმითაც აპირებდნენ ამის გაკეთებას. პლუს აქ მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი რამ: ის ადამიანები, ვინც მაინც მოყვა იმ ტალღაში და ის 22 ადამიანი, ვინც გაუშვეს, აბსოლუტურად ყველა მათგანმა პროფკავშირის დახმარებით იდავა სასამართლოში და ნაწილი ამ ადამიანებისა იყო არის სრულიად აღდგენილი, ნაწილ ადამიანებს თავიანთივე სურვილით განაცდური აუნაზღაურდათ და მათ უკვე იშოვეს სხვა სამსახური. და რაც მთავარია, აქ ადამიანები მიხვდნენ ერთს, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, რომ არასოდეს არ უნდა დათმო
შენი სიმართლე არცერთ შემთხვევაში უნდა იბრძოლო ბოლომდე და მოიპოვო შენი თავისუფლება და მოიპოვო შენი უფლებების უპირატესობა აუცილებლად. ეს არის ის, რასაც ადამიანის სწავლობს მთელი ცხოვრების მანძილზე. ასევე ის, რომ კოლექტივი გაცილებით უფრო გაერთიანდა, ჩვენ ვიცით ერთმანეთის ფასი, ჩვენ ვიცით, რომ ასე ერთი ხელის მოსმით ვერავინ ვერ შეეხება შენ პროფესიას, შენს პიროვნულ თვისებებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა ზუსტად რამდენიმე დღის წინ საახალწლოდ, ფაქტიურად ერთი თვის წინ, განთავისუფლეს რადიოს ვეტერანი თანამშრომელი, რადიოს და ტელევიზიის ვეტერანი თანამშრომელი, მეორე არხის ყოფილი დირექტორი დოდოშონავა, რაც მე ვფიქრობ, რომ სრული კანონი, მე ვფიქრობ, ასე ფიქრობ ჩვენი იურისტი, რომ სრული კანონის დარღვევით არის ეს გაკეთებული ამ ადამიანის მიმართ და აქ ძალიან ბევრი ისეთი მუხლის იკვეთება, მე მგონი დევნისაც მათ შორის. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია. მე გთავაზობთ ახლავე აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალ ჩამოყალიბებულ პროფკავშირს გაერთიანდეთ ჩვენთან ერთად. შემდეგი კითხვა გქონდა, ქალბატონო ნინო, როგორ მოუხდეთ იმ გაერთიანებაში თქო? ხალხო გამოგგზავნით მემორიალს, თქვენ შეგიძლიათ რომ შემოუერთდეთ, ჩვენ ასევე შეუერთდით სოლიდარობის ქსელს და მეტროს მემანქანეთა პროფკავშირის ერთობა და ჩვენ შეგვიძლია ეხლა უკვე 4 ადამიანი, 4 სუბიექტი ვიყოთ გაერთიანებული ამ გაერთიანებაში. კიდევ ერთი კითხვა უნდა დაგისვათ, სანამ დაგემშვიდობთ, ან თქვენ ეხა ახსენებთ იმას, რაც პრინციპში არის შემდეგი კითხვის და შემდეგი ჩართვის თემაც. როდესაც პროფკავშირს ვაფუძნებდით, ჩვენ ფიქრობდით, რომ ერთ-ერთი მთავარი ადამიანის უფლებების და განსაკუთრებით შრომითი უფლებების დასაცავად არის, რომ დასაქმებულებმა გაიაზრონ, რომ ისინი მარტო არ არიან და მათ ყავთ გვერდით თავისნაირი ადამიანები. რამდენად ახერხებს პროფკავშირი და თქვენ შემთხვევაში როგორ ახერხებს შექმნას აი ეს სოლიდარობის განწყობა, ფსიქოლოგიური სიძლიერე, შეიძლება ასეც დავარქვათ, პროფკავშირის წევრებში? ეს პირადად მე მაინტერესებს, იმიტომ რომ აქ გვაქვს გასაკეთებელი. იცით რა არის, მე არ მინდა ყველაფერი ვასწავლო ახლა იმ ადამიანებს, ვინც ეცდებიან რომ პირიქითა პროცესები უფრო გააძლიერონ. მე მინდა ერთი რამ გითხრათ, რომ ადამიანებმა უნდა იგრძნონ და მათ უნდა ეგულებოდეთ ადამიანი, რომელიც მათი უფლებების დასაცავად აუცილებლად იქნება გვერდით, აუცილებლად მიყვება ბოლომდე საქმეს და აუცილებლად ყველაზე საუკეთესო გადაწყვეტილებამდე მიიყვანს კონკრეტულ ადამიანს და ზოგადად მთელ კოლექტივს. რა თქმა უნდა, ერთიანობა მთლიანად ალბათ 1150 ადამიანია ტელევიზიაში. თავისთავად ხადია, ჩვენ არა ვართ ასეთი მრავალრიცხოვანი წარმომადგენლობითი, თქვა პროფკავშირში, როგორიც ზოგადად საზოგადოებრივ მაუწყებელში, მაგრამ ერთი რამ ვიცი, რომ ყველა ის ადამიანი, რომელიც გაწევრიანებულია ჩვენთან, მან ზუსტად იცის, რომ ის უკან დგას ძალა და ეს ძალა არის ჩვენი ერთიანობა. და ამიტომ ყოველთვის იცოდეთ, რომ რაც მეტი ადამიანი მიხვდება, პირველ რიგში გაითავისებს, რას ნიშნავს ადამიანის უფლება, როგორ უნდა დავიცვათ ერთმანეთი საკუთარი თავი, მეტი იქნება ესეთი გაერთიანება და მეტი იქნება ის ადამიანი, ვისი მეძე ჩვენ შეგვეძლება ყოფნა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია დამიჯერ. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ნინო, ჩვენ ვიცით, რომ თქვენ ძალიან ჩქაროთ და აღარ დაგაყოვნებთ. ძალიან საინტერესო იყო თქვენი ჩართვა და თქვენი მოსაზრებების და გამოცდილების მოსმენა იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეხებოდა პირდაპირ და ირიბადაც. მადლობას გიხდით, რომ მიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, მაყურებელს შევახცენებთ ნინო დაუტაშვილი. ყალბე მემორანდუმს მოგაწვით აუცილებლად. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.